ერთი პოპულარული სტილია, რომლის მიმართ განსაკუთრებული ინტერესი ახალგაზრდებსაც. თუმცა, დასის კლუბში ცხოვრების მოხატვა არანაკლები მიზეზველი იყო მხოლოდ მამაკაცებისთვის და მხოლოდ გარკვეული რეჟიმის პირობებში. დატოს ისტორია 6000 წელს იწმის. ეგვიპტელების ეს ხელოვნებაში სამმოვლობით მიიღეს და დიდი სავაჭრო ქსელის წყალობით ბერძნებსა და სპარსელებს ასწავლეს. დასაწყებ შეიცავს ხელოვნების მოხატვა და რა უნდა ვიცოდეთ ტატუს შესახებ. სასარგებლოს შევები ჩვენს ეპოქაში. Gracias.